მოგესალმებით, ეთერში გადაცემა კვირის თემა. Როგორც იცით, 30 ოქტომბერს უკვე არჩევნების მეორე ტურია გურჯაანის მუნიციპალიტეტში. Მე გეტყვით, რომ თქვენ მაყურებელმა ის კარგად იცით, რომ ორმა კანდიდატმა გადალახა საქართველოს პარლამენტის არჩევნების მეორე ტურში გავიდა ორი კანდიდატი. ესენი არიან ქართული ოცნების წარმომადგენელი მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი დავით სონგულაშვილი და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გურჯაანის მუნიციპალიტეტში ბატონი გიორგი ღვინიაშვილი. Სწორედ ამ ორ კანდიდატ შორის შედგება 30 ოქტომბერს უკვე მეორე ტური და 30 ოქტომბერს გამოვლინდება სწორედ გამარჯვებული. Ასე რომ ყველა თითოული ადამიანის, თითოული მოქალაქის აქტიურობა ამ არჩევნებში არის მნიშვნელოვანი და დღევანდელი ეთერი დაეთმობა სწორედ ამ ორი კანდიდატის წინასაარჩევნო პროგრამას. Კიდევ ერთხელ რას თავაზობენ ისინი ამ თქვენ ამომრჩევლებს? Რა ხედვები აქვთ გურჯაანის მუნიციპალიტეტთან დაკავშირებით? Როგორ აფასებენ ისინი წინასაარჩევნო გარემოს? Სწორედ ამ თემებზე გვექნება საუბარი. თქვენ ტრადიციულად შეგიძლიათ დარეკოდ გადაცემაში პირდაპირ სატელეფონო ჩართვების საშუალებით თითოეულ კანდიდატთან საუბრის ბოლო ნაწილი დაეთმობა სატელეფონო ჩართვებს და დაუსვათ მათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები ან გამოხატოთ საკუთარი პოზიცია. Ახლა კი წარმოგიდგენთ ორ ნაწილად იქნება დღევანდელი გადაცემა. Პირველი ნაწილის სტუმარია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გურჯაანის მუნიციპალიტეტში ბატონი დავით სონგულაშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით ბატონო ლევან, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში. Მადლობა თქვენ რომ ხართ ჩვენთან ერთად და ისაუბრებით ტელემაყურებელს. Მე პირველი კი მოდი დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა და მაყურებელ საქმე შევახსენებ, რომ მეორე გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი იქნება უკვე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გურჯაანის მუნიციპალიტეტში ბატონი გიორგი ღვინიაშვილი. ასე რომ რეკლამის შემდეგ თქვენ კვლავ შეგიძლიათ გვიცქიროთ და იგივე პრინციპით დაუსვათ მასაც თქვენთვის საინტერესო ნებისმიერი შეკითხვა. ახლა კი დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. ბატონო, პირველი ვიდრე ჩვენ გადავალთ ისე თქვენს გზავნილებზე ამომრჩევლის მიმართ, მოდი დავიწყოთ როგორ შეაფასებთ თქვენ წინასაარჩევნო გარემოს. როგორია წინასაარჩევნო გარემო, როგორი იყო ადრე, როგორია მეორე ტურისთვის და როგორია ამ მიმართულებით თქვენი ხედვა, თქვენი შეფასება? Დიდი მადლობა ბატონო ლევან კითხვისთვის. წინასაარჩევნო გარემო პირველი ტურისთვის მინდა აღვნიშნო, რომ იყო არაჩვეულებრივად მშვიდი, გამჭვირვალე და დემოკრატიული. ბატონმა იანკელიმაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში აღნიშნა ამ გარემოს შესახებ და აგრეთვე მინდა დავძინო ადგილობრივმა და საერთაშორისო დამკვირვებლებმა უმაღლესი შეფასება მისცეს წინასაარჩევნო გარემოს, რომ ეს იყო უპრეცედენტოდ, ესე ვიტყოდი, საქართველოს ისტორიაში შვიდი გამჭვირვალე და დემოკრატიული არჩევნები. მიუხედავთ იმისა, რომ იყო რაღაცა ექსესები, თუნდაც რამდენიმე დღის წინ გაჟღერდა თითქოს კაჭრეთის ზონაში მომხდარი რაღაც ექსესის შესახებ, მე ჩემი საარჩევნო კამპანიის დაწყებიდან პირველივე დღეს თხოვე და მოუწოდე ყველა ჩემს ამორჩევს, ყველა ჩემს ხარდამჭერს და არა მარტო ჩემს ხარდამჭერს, გურჯაანის საზოგადოებას, რომ მაქსიმალურად შვიდ გარემოში ჩაგვეტარებინა საარჩევნო კამპანია და თავი შეგვიკავებინა კერძო ინიციატივებისგან, თუმცა მიუხედავთ ამისა რაღაცა მცირედი და უმნიშვნელო ექსესები მაინც იყო, მაგრამ ამან საერთო ჯამში წინასაარჩევნო გარემოზე და საარჩევნო გარემოზე ზოგადად რა თქმა უნდა გავლენა ვერ მოახდინა. მე დიდი მადლობა მინდა თავისთავად გადაუხადო პირველ რიგში ხელის ამორჩეველს, პირველ რიგში ესეთი შვიდი საარჩევნო გარემოს, ესეთი შვიდი საარჩევნო გარემოსთვის. აგრეთვე მინდა მადლობა გადაუხადო ხელისუფლებას, რადგან ჩაატარა უპრეცედენტოდ შვიდი გამჭვირვალე და დემოკრატიული გარემო და მე მინდა მადლობა გადაუხადო კანდიდატებს, ჩემს კონკურენტებს ცირედი გამონაკლისების გარდა, რა თქმა უნდა, რომ მთელი ჩვენი წინასაარჩევნო კამპანია მიმდინარეობდა იმ პროგრამებზე და იმ გეგმებზე, რა პროგრამები და გეგმებიც გვაქვს და არ ყოფილა თუნდაც იმ ნაკლოვანებებზე თუ პირად ნაკლოვანებებზე და პირად ნაკლოვანებების განხილვა, შესაბამისად ამ ყველაფერმა შექმნა უპრეცედენტოდ შვიდი საარჩევნო გარემო. აგრეთვე, რა თქმა უნდა, ტელეკომპანია გურჯაანს და ყველა
media საშუალებებს, რეგიონალურ media საშუალებებს, რადგან ასე ობიექტურად მიმდინარეობდა ყველა პროცესების გაშუქება. Pardonavit, akve kitkhavt, rats shekheba Molodinebs, modit pirveli turi, rodesas gaimarta archevnebis pirveli turi, tken tkeni shedegi am shemtkhovashi, rogorc majoritari deputatobis kandidatis, iqo ukve titkmis 44%, kho 53.91 upro zustat rom vtkvat, da meore turshi, an tken akhlovit 6% dagaklat barieris gadalakhvas, ro pirvelive turshi qopiliqavit gamarjvebuli, da meore kandidati romelis gavida meore turshi, an თქვენ შემდეგ ვინც დააგროვა ყველაზე მეტი ხმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი, რომელიც მონაცემიც იყო თუ არ ვცდები 32.4%, ხომ? როგორ შეაფასებთ თქვენ აი ამ შედეგების შემდეგ, როგორ შეაფასებთ რა მოლოდინები გაქვთ თქვენ მეორე ტურისკენ? როგორ შეაფასებთ მეორე ტურს, რას ელით იქნება თუ არა ამომრჩევლის აქტივობა მობილიზებული, ან იქნება თუ არა თქვენი ამომრჩეველი აქტიური და როგორია მოლოდინები მეორე ტურში? ეს კითხვა მე მეორე კანდიდატთანაც მექნება და საინტერესოა თქვენი მოლოდინები თავად. დიდი მადლობა. პირველ ტურში დამაჯერებელი უპირატესობით გავიმარჯვეთ, მინდა აღვნიშნოთ, საკმაოდ დიდი სხვაობით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ჩემს ხარდამჭერს, ყველა ჩემს ამომრჩეველს, მათ მხარი დაუჭირეს როგორც დავით სამგურიელს, ასევე აგრეთვე იმ პროგრამას, რა პროგრამას თითოეულ გურჯანელთან ერთად შედგა და შეიქმნა, და ეს უფრო სწორედ პროგრამა არ არის, არის სამოქმედო გეგმა, რომელიც შემდგომი 4 წლის განმავლობაში უნდა განახორციელოთ. რა თქმა უნდა, აქტივობა მნიშვნელოვანია, რომ იყოს მეორე ტურშიც და მე მინდა თითოეულ გურჯანელს მოუწოდო და უთხრა, რომ თითოეულ თქვენგანის ხმა იგებს. შესაბამისად, მეორე ტურიც წინ გვაქვს, გველის ზეგ და გააკეთონ ის არჩევანი იმ უპირატესობით, რა უპირატესობით და დამაჯერებელი უპირატესობით შედგა პირველი ტურის არჩევნები. ბატონო დავით, აქვე მინდა გადავიდეთ უკვე ისევ წინასაარჩევნო პროგრამაზე, გზავნილებზე წინასაარჩევნოდ. პირველი რაც მე მინდა თქვენ კითხოთ, თქვენ როდესაც ჩვენ გქონდა განხილვა თქვენი პროგრამის ამ სტუდიაში და სხვა კანდიდატების პროგრამის, თქვენ მაშინ ჩამოვაყალიბეთ თუ რას თავაზობთ გურჯაანელებს. იქნებ კიდევ ერთხელ გავაკეთოთ ეს გზავნილები, ზეგ როგორც აღნიშნეთ არის არჩევნები და რატომ უნდა რას თავაზობთ გურჯაანელებს? აი რა არის თქვენი მთავარი გზავნილები გურჯაანის ამომრჩევლებისადმი? ბატონ ლევან, ეს პროგრამა და ეს სამოქმედო გეგმა არის კონკრეტულად თითოეული გურჯაანელის მიერ შედგენილი, ასე თქვა, და იმ პრობლემების გადაწყვეტის პასუხი, რა პრობლემებიც მათთან შეხვედრების დროს დგებოდა. ეს არ არის რაღაცა ზოგადი აბსტრაქტული, მაბხოლოდ პარტიისგან გამოძახილი ძირითადი ხაზები, ეს უნდა იყოს ესე თუ ის უნდა იყოს ისე. ეს არის კონკრეტულად გურჯაანელების მიერ შედგენილი პროგრამა, ეს არის ის სამოქმედო გეგმა, რომელიც შემდგომი 4 წლის განმავლობაში უნდა განახორციელოთ და შევასრულოთ. ეს რა თქმა უნდა არის იმ ქართული ოცნების პარტიის პროგრამის გაგრძელება, რომელიც თავისთავად ცხადია მიზნად ისახავს სწრაფ განვითარებას და კეთილდღეობას. მე მინდა აღნიშნო, რომ ყოველივე ეს ჩემი უპირატესობა, ჩემი და თითოეულ გურჯაანელის უპირატესობა, თუ ხარს დამიჭერს და აუცილებლად ხარს დამიჭერ, იმიტომ რომ ხელისუფლება არის ქართული ოცნების. შესაბამისად, ჭირდება გურჯაანს სახელისუფლებო ხარდაჭერა იმისთვის, რომ ეს პროგრამა განხორციელდეს და ის სამოქმედო გეგმა განხორციელდეს, რაც მათთან ერთად შედგა. ქართული ოცნების დიდი პროგრამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, მე მინდა აღვნიშნო, რომ სწრაფ განვითარებას, რომელსაც ყოველთვის ვამბობთ, ეს არ არის მხოლოდ აბსტრაქტული, რადგანაც გურჯაანში უკვე დაიწყო მოქმედებები. ეს არის გურჯაანის შემოვლითი გზის მშენებლობა, რომელიც 38 მილიონიანი პროექტი არის და მოეწერა ხელშეკრულებას ხელი და იწყება ნოემბრისთვიდან უკვე კონკრეტული საქმიანობები, კონკრეტული მუშაობები. აგრეთვე ცეჰეპატიტის კაბინეტი ჯანდაცვის მიმართულებით უკვე გახსნილი არის და ეს არის რეგიონალური მნიშვნელობის, რადგან შესაძლებელია არა მარტო ანალიზების აღება, არამედ კუნალობის ჩატარება, რომელსაც
Me chemi chamosulis dghidan anonsebdi zhan mishnolovania is 200 is akhali damatebiti 200000 samushao adgilis shekhvna romelits daanosa batonma premierma da daiqeba ukve faktobrivo daqebulia da ert-erti konkretuli gamosakhuleba es shemoliti gza aris agretve momovali tsildan iqeba tbilisi bakurtsikhis avtomagistralis shenebruba რომელიც დიდი განსაკუთრებული მნიშვნელობის არის გურჯაანელებისთვის. ჩემთვის მინდა აღვნიშნო, ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის ვაჟღერებ ხოლმე ის იმ სახელმწიფო პროგრამებს, რომელიც განხორციელდა გურჯაანში, მაგრამ არა იმ ოდენობით, არა იმ დოზით, რომელიც ჩემთვის დამაკმაყოფილებელი იქნება და აუცილებლად გააქტიურდება. ეს არის უმასპინძლეს საქართველოში, ეს არის აწარმოე საქართველოში. მე ეხლა ვიყავი ვატარებლევა. Kia Aliashvilis აქვს არაჩვეულებრივი საოჯახო მარანი, რომელიც ის საოჯახო მარანი არის და დაახლოებით ცოტა უფრო მცირე მასშტაბის, რომელსაც მე გულისხმობ, რომ უნდა განვითარდეს, რადგანაც მსგავსი საოჯახო მარნების ერთობლიობა შექმნის გურჯაანში იმის შესაძლებლობას, რომ გურჯაანს არ ქონდეს ტურისტებისთვის მხოლოდ ტრანზიტული ფუნქცია და გურჯაანმა შეძლოს დაიმკვიდროს თავისთავი ტურისტულ რუკაზე, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაიონი. ეს არის იმის გამოსახულება. ბატონ გიასთან როცა ვიყავი, ნახე იმ რასაც გულისხმობ ხოლმე ექსკლუზიურ ღვინოებზე, ფაქტობრივად ბატონ გია უკვე ანვითარებს ამ მიმართულების და შესაბამისად აპირებს უკვე გეგმავს ქისი ხიხვის ძველი ტრადიციული ქართული ჯიშების ვენახების გაშენებას და ამ ღვინოების ჩამოსხმას. Agretul არის გურჯაანში randenime, მსგავსი მარანი, ეს არის Simonas Maran, Sedzahian, ეს არის Cardenahi, Shulevis Maran, Velis Hreșta, randenime, magram. Ce este precedent, evat, da, Kanvitardes, Esmina? Esuna, Kanvitardes, Ertobliuba, și Radganac, Gurdjan, și Sakvaud, Ciriari, მსგავსი მარნები და ამა Gurdjan, Sak, ძალიან დიდი potențial, Saitviso, Stavidan, Bolonde. Radchehev, Atarmo, Sakartoloși. Დღეს დგომარებით 318 საწარმო არის ამ პროექტით გახსნილი და ჩემი ბიუროს აქტიური ჩართულობით ეს პროექტი იქნება ძალიან გააქტიურებული გურჯაანის რაიონში და შესაძლებელი იქნება თითოეულ ინიციატივას განხორციელდეს ამ პროგრამის ფარგლებში. Აგრეთვე რა თქმა უნდა დაფინანსდეს, აგრეთვე დანერგე მომავალი, როცა ვსაუბრობ, გონი ერთი კვირის წინ იყო თქვენს გადაცემაში. Თქვენს გადაცემაში გააშენეს 11 ჰექტარი კაკლის პლანტაცია, რომელიც ამ პროგრამის დახმარებით განხორციელდა და მსგავსი ტიპის პროგრამები აუცილებლად უნდა იყოს გააქტიურებული. გასაგებია, ბატონო, აქვე მინდა კითხო, თქვენ თქვით, რომ გურჯაანს ჭირდება უმრავლესობის, ასე ვთქვათ, მაჟორიტარი დეპუტატი უმრავლესობიდან, სახელმწიფო პარტიიდან, რათა უფრო სწრაფად და უფრო მეტი დიდი ოდენობით განხორციელდეს სახელმწიფო პროგრამები გურჯაანშიო. თქვენი ოპონენტები ამ შემთხვევაში ამბობენ, რომ ქართული ოცნების на мажоритари депутатების ასე ვთქვათ გასულა პარლამენტში კიდევ გამოიწვევს საკონსტიტუციო უმრავლესობას მისცემს ქართულ ოცნებას და რასაც ერთის მხრივ განიხილავენ როგორც საფრთხეს. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს? იქნება ეს საფრთხე თუ იქნება შესაძლებელი როგორია თქვენი დამოკიდებულება თემის მიმართ? რომ მათი მთავარი ვთქვათ ასე ვთქვათ შეხედულება არის ის რომ ეს არის საფრთხე. ფაქტობრივად ლეონი ხეს ცოტა ირონია ცოტა ეს არის რა ქვია არასერიოზულია, იმიტომ რომ იყო ძალიან დიდი ალბათობა იმისა, რომ ქართულ ოცნებას პირველ ტურში მოეპოვებინა საკონსტიტუციო უმრავლესობა. აი, მასში რა კითხვას დასვამდნენ ამ შემთხვევაში? თქვენ როგორ ხედავთ, როგორი იქნება? ხო, საკონსტიტუციო უმრავლესობა ეს არის. საკონსტიტუციო უმრავლესობა ეს არის შესაძლებლობა იმისა, რომ ის გეგმები, ის პროგრამა, რომელიც ქართულ ოცნებას გააჩნია, ბევრად უფრო სწრაფად და ეფექტურად იყოს განხორციელებული. მოდით ალბათ თითო გურჯაანელს ვკითხოთ, რა უფრო მნიშვნელოვანია მათთვის მათი ოჯახების კეთილდღეობა თუ საკონსტიტუციო უმრავლესობა? რა თქმა უნდა, მათი ოჯახების კეთილდღეობა, რადგანაც ეს არის გარანტი ძლიერი სახელმწიფოს შექმნის და აქედან გამომდინარე საკონსტიტუციო უმრავლესობა ეს არ არის საფრთხე, ეს არის შესაძლებლობა და ამასთანავე პასუხისგებლობა იმისა, რომ ჩვენ უფრო ეფექტურად, ჩვენ უფრო სწრაფად შევძლოთ იმ პროგრამების, იმ გეგმების განხორციელება,
იმ სამოქმედო გეგმების განხორციელება, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ქართულ ოცნებას. Ai mai întâi răsună da ecnos măcar că magali tăt cei vicii trom să constituie umbrăle subarul să condați în așa lisu plebeps am știut că și garcoți la dicoșe să zile blubat să sapte cu avan moața na cu echanas am sapi răgaz dros infrastructura sapi proiecte sapat gan hotse la răgaz proiecte vi tunța garcoți la dico sapte cei întoarce să zile trom adamia lisu plebeps businesse mediaze se tot lisu întoarce să zile dres măcar la că se garantia unda condes trom să constituie umbrăle subas cartul iotse neba gam მოიხენებს როგორც შესაძლებლობას და არ აქცევს მას როგორც საფრთხეს. აი თქვენი ხედვა როგორია? საიდან ჩანს ეს? ამის გარანტია არის ის განვლილი 4 წელი რომელიც გავიარეთ და თავისთავად ცხადია ამის გარანტია არის ბატონი პრემიერ გიორგი კვირიკაშვილი პარტიის პირველი ნომერი ასე ვთქვათ თავმჯდომარე რადგანაც საკონსტიტუციო უმრავლესობა ჩვენს შემთხვევაში ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პასუხისგებლობა მინდა აღნიშნო და აგრეთვე შესაძლებლობა და საშუალება იმისი რომ ის გეგმები და ვალდებულებები რაც საზოგადოებასთან მოსახლეობასთან აღებული გვაქვს მაქსიმალურად სწრაფად განახორციელოთ რადგანაც ჩვენი პარტიის დევიზი არის ქართული ოცნების დევიზი არის ამ შემთხვევაში თავისუფლება სწრაფი განვითარება კეთილდღეობა შესაბამისად იმისთვის რომ ეს ყველაფერი შენარჩუნებული და განხორციელებული ეს ყველა ეს სამივე ფრაზა შესაძლებელი იყოს რომ განხორციელდეს ამისთვის აუცილებელი არის საკონსტიტუციო უმრავლესობა თუმცა ჯერ ამ ეტაპზე საკონსტიტუციო უმრავლესობაზე ცოტა უფრო ნაადრევია საუბარი რადგან მეორე ტური წინ გვაქვს მაგრამ დარწმუნებული ვარ როგორც მე ასევე ჩემი კოლეგები ქართული ოცნებიდან დამაჯერებელი უპირატესობით შეძლებთ გამარჯვების მოპოვებას ეს არის მხოლოდ და მხოლოდ იმ პარტიების თითქოს და თითიდან გამოწვეული მიზეზები, რატომ არ უნდა დაუჭირონ ხარი, ჩვენი კონკურენტი პარტიების თითიდან გამოწვეული მიზეზები, რატომ არ უნდა დაუჭირონ ხარი ქართულ ოცნებას და რატომ არის ეს თითქოს შექმნან არაფრისგან საფრთხეს. წყალწაღებული ხავს ეკიდებოდა დაახლოებით იგივე ფრაზაში ეს გამოთქვა შევილი ამ საკითხს მივაბა, რადგან მათთვის ახლა ეს არის ერთადერთი ხელის ჩასაჭიდი, რომ რამენაირად შექმნა თითქოს და საფრთხე საკონსტიტუციო უმრავლესობის შემთხვევაში რა შეიძლება ქვეყანაში ჯობეს. ასე ბატონო დავით, მეტელე მაყურებელს შევახსენებთ, თქვენ უკვე შეგიძლია დარეკოთ გადაცემაში პირდაპირი სატელეფონო ჩართვების საშუალებით ნომრებზე 0353-22-33-30 და მობილურის ნომერზე 592-12-20-58 ჩვენ ველით თქვენს ზარებს და ჩვენ გვაქვს კიდევ დარჩენილი რამოდენიმე წუთი რომ თქვენ დაუსვათ ბატონ დავით სონგულაშვილს თქვენთვის საინტერესო კითხვები ან გამოხატოთ საკუთარი პოზიცია ასე რომ ნომრები ტიტრებში იქნება მითითებული ახლა კი ვიდრე გვექნება თქვა სატელეფონო ზარები მოდი თუ რამდენიმე წუთი დაგვჭა თქვენ თქვით ისაუბრეთ მიმართულებებზე რა მიმართულებების განხორციელებას გეგმავთ პარტიასთან ერთად პარლამენტში არჩევის შემთხვევაში მოდი ძალიან მოკლედ რომ ჩამოვაყალიბოთ აი ძალიან მოკლედ თეზისებად რომ ვთქვა აი მაინც რა არის ის კონკრეტული ძალიან მოკლედ რატომ უნდა დაგიჭიროთ თქვენ ამომრჩევლმა მხარე ალენ მოკლედ რომ ვთქვა ვიდრე მიპასუხებდეთ ამ კითხვაზე ზარია მაყობინემე სტუდიაში ჩავთვით მოკალაკე ეთერში ხართ გისმენთ ეთერში ხართ გისმენთ მოგესალმებით გამარჯობათ მოგესალმებით ბატონ დავითარმა კითხვა ძანეთ გისმენთ ისვეთ მოგესალმებით ბატონო დავით თქვენ თქვით რომ თქვენი საარჩევნო პროგრამა მორგებულია გურჯანელების საჭიროებებზე კონკრეტულად ეს მხოლოდ ქალაქს ეხება თუ მთელ რაიონზე გავრცელდება თქვენი სამოქმედო გეგმა და რა გაძლევთ იმის საშუალებას რომ თქვენი პლატფორმა შექმნილია გურჯანელების მხარდაჭერით დიდი მადლობა კითხვისთვის ბოლო ორი თვის განმავლობაში დაახლოებით 200 შეხვედრაზე მეტი ჩავატარე და 16000 ადამიანზე 16000 გურჯაანელ მოსახლეზე მეტი შეხვდი რაიონში და არა მხოლოდ ქალაქში თავისთავად ცხადია ქონდა აქტიური შეხვედრები ყველა სოფელში უბნეულად თითქმის და შესაბამისად ის პრობლემები რაც საზოგადოებიდან მოდის ეს პროგრამა არის
იმ პრობლემების გადაწყვეტა, იმ პრობლემების პასუხი, იმ კითხების პასუხი, რაც საზოგადოებიდან წამოვიდა. Შესაბამისად, ეს არ არის, რა თქმა უნდა, მარტო ქალაქ გურჯაანის, ეს არის მთელი გურჯაანის რაიონის საარჩევნო და უფრო სწორედ სამოქმედო გეგმა, რადგან ეს სამოქმედო გეგმა პასუხობს იმ პრობლემების გადაწყვეტას, რომელი პრობლემებიც დგას ძირითადად დღეს გურჯა არის აქტუალური გურჯაანის რაიონში. Ასაგებია და დაუბრუნდით ჩემს კითხვას. Ai mai întrebări și spăvari. Tu când am programe bine, niște aure turismi și mimartule, niște aure infrastructuri și mimartule. Răz gama copdit tăvar gasa câte bleva. Soplis pe urne obis mimartule bine. Tăvar mesije bine. Ai răz gama. Soplis pe urne obis mimartule bine. Tăgre tu e. Plus am as canatele obis mimartule bine. Zale am niște noi premier ma. Agnișna da. Mete zara e tu gama urdiro. Trei sănătu carot cu e gana cu e gana. Afina se uzda cumis. Უმუშევრობას, რადგან ფინანსდება ისეთი მიმართულებები, რომელიც აღარ არის აქტუალური. Ეს არის იმდენად დიდი რაოდენობით იურისტები, ეკონომისტები, ფინანსისტები და ასე შემდეგ იქნება, რომ ეს ვერ ხდება მათი დასაქმება. Ამიტომ აუცილებელია შეიქმნას ეკონომიკაზე მორგებული სპეციალობები, რისი ნაკლებობაც დღეს სამწუხაროდ გაგვაჩნია არამარტო გურჯაანის რაიონში, არამედ საქართველოს მასშტაბით. მე არაერთხელ აღნიშნე, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები საფრანგეთში, კონკრეტულად ბურგუნდიის აგროტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან, რომელთანაც დაიწყება პირველ რიგში გაცვლითი პროგრამები. გურჯაანის რაიონიდან წავლენ სტუდენტები, ახალგაზრდები, რადგან შეისწავლონ ის სპეციალობები, რომელიც აქტუალურია რაიონში, და აგრეთვე იქიდან ჩამოვლენ პროფესორები, რომლებიც ჩაატარებენ სემინარებს იმ უახლოეს ტექნოლოგიებს, აგროტექნოლოგიებზე, რომელიც აქტუალური არის დღეს მსოფლიოში. Აგრეთვე ტექნოპარკზე არაერთხელ მისაუბრია, რომელიც არის ფაქტობრივად შესაძლებლობა, რომ თითოეულმა გურჯაანმა შეძლოს თავისი ინოვაციური იდეების რეალიზება, და ეს იქნება განათლების ცენტრი რეგიონალური მასშტაბით და არამხოლოდ რაიონალური მასშტაბით. Ანუ რომ მივყვეთ ედაპობრივად, ეს არის ინფრასტრუქტურის მიმართულებით ის სამუშაოები, რომელიც იგეგმება გურჯაანის შემოვლით გზა თბილისი ბაკურციხის ავტომაგისტრალის შიდა საუბნო და სავარგულებისკენ მიმავალი გზების წყლის პრობლემები, გაზიფიცირების პრობლემა, მინდა აღნიშნო უკვე, რომ ფაქტობრივად წლის ბოლომდე სრულად მთელი რაიონის მასშტაბით გადაჭრილი იქნება და აღარ იქნება მსგავსი პრობლემები. ეს არის ჯანდაცვის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია. Საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა გრძელდება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო თითოეული მაცხოვრებლის, არამარტო გურჯაანის რაიონში, არამედ საქართველოს მასშტაბით, და აქვე მინდა დავძინო, რომ დაემატება ახალი კომპონენტი, რომელიც არის სწავლის კომპონენტი, რაც მედიკამენტების კომპონენტი, რაც ძალიან მტკივნეული იყო და და გრძნობიარე იყო გურჯაანის საზოგადოება. Am საკითხის მიმართ 300-მდე მედიკამენტზე, ყველაზე აქტუალურ მედიკამენტებზე დაწესდება ზღრული ფასები, აგრეთვე წნევის და დიაბეტის მედიკამენტებზე იქნება სოციალურად დაუცველებისთვის უფასო. ცეჰეპატიტის ცენტრი გაიხსნა და არაერთი ჯანდაცვის მიმართულებით არაერთი პროექტი განხორციელდება გურჯაანის რაიონში რეგიონალური მნიშვნელობის. განათლების მიმართულებით, რა თქმა უნდა, წეღან როგორ ზემოთ აღნიშნე, ძალიან საყურადღებო არის და იგეგმება ეკონომიკაზე მორგებული სპეციალობების განვითარება, და თავისთავად ცხადია, გურჯაანი უნდა იყოს რეგიონალური ცენტრი ამ მიმართულებით. სოფლის მეურნეობის მიმართულებით იქნება გადამამუშავებელი, შეიქმნება გადამამუშავებელი და სამაცირო მეურნეობები, რომელიც შესაძლებლობა შექმნის აღარ ქონდეს მევენახეს, მეურნეს ჩაბარების პრობლემა თავის მოყვანილი პროდუქციის, და თავისთავად ცხადია საოჯახო მარნების განვითარება. ტურიზმის მიმართულებით აღნიშნეთ, რომ გურჯაანს აქვს უდიდესი პოტენციალი დაწეული ახტალიდან, რადგან უნდა იყოს მიზიდულობის ცენტრი ახტალა და განვითარდეს საოჯახო მარნები. ეს არის ის პროგრამის მცირე ჩამონათვალი, რომელიც არის თითოეულ გურჯაანელთან ერთად შედგენილი, და იმ პრობლემებზე პასუხი, რომელიც პრობლემების გადაჭრა, რომელიც დგას
დღეს გურჯაანის საზოგადოებაში და აგრეთვე მინდა აღვნიშნო ჩემი ჩემი უპირატესობა ჩემს კონკურენტთან მიმართებით არის რომ მე ვარ სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენელი შესაბამისად უფრო ბევრად უფრო ძლიერ დიდი მხარდაჭერა მექნება ამ პროგრამის განხორციელებისთვის როგორც საზოგადოებიდან ასევე ხელისუფლებიდან და შესაძლებელი იქნება ამ ყველაფრის სწრაფად განვითარება და კეთილდღეობის მიტანა თითოეულ გურჯაანელის ოჯახში. გასაგებია, დიდი მადლობა დონა ჩვენი საიტიერო დრო ამოიწურა. მე მადლობას გადაგიხდით მობრძანებისთვის, გისურვებთ წარმატებას.